ეხლა ვართ დუშეთში და უნდა გადავიღოთ ძალიან მაგარი ადგილი და მაგარი გაკეთებული სახლი ჯერ კიდევ პროცესშია და არ დამთავრებულა, მაგრამ რა ფასსაც მე გეტყვით, რა ფასაც ვიტყვი ვიდეოს ბოლოში, იმ ფასში მივა იმ კონდიციამდე, რომ აი ამ სახლზე საუბარი გარედან მთლიანად, ანუ იქნება გაკეთებული, შეღებილი, გალამაზებული, უბრალოდ შიგნით იქნება შავი კარკასი ტიხრების გარეშე. ამ სახლს აქვს პროექტი, მაგრამ მერე თქვენ შენ თუ გინდა გადააკეთებთ და თქვენ გემოზე, როგორც გინდა, შიგნიდან ისე გააკეთებთ რა. არის პირდაპირ ასფალტიან გზაზე, დენი, წყალი, გაზი პირდაპირ სახლთან არის. აი ხედავთ, ეს არის ქალაქი დუშეთი, დაბა და დუშეთის ბოლოზე არის რა, ანუ 300 მეტრში შედიხარ პირდაპირ დაბაში. ეხლა რაც შეეხება ხედებს, აი ნახეთ, როგორი ხედები შეიძლება წინ. აი სასწაული ხედები, აი იქ პირდაპირ ტყეა. აი კოტეჯია ტყესთან აშენებული. აქეთ კიდე აი ეს გამოაჩეროთ და თუ რომ აი უღრე აი ესე მასიურად არის ბეტონი ჩასმული, არც წერტილზეა, კოლონებში და წერტილები ღრმად არის ამოთხრილი და სულ ბეტონით არის ამოვსებული. ანუ ძალიან მყარად არის აი ეს ნაშენები. ზევიდან ფილა აქ გადასხმული და რიგელები გასდევს განტო გვერდებიდან კი არა, შიგნით შუაშიც რიგელია კიდე, რომ ანუ კაპიტალურად არის ნაშენები და პროცესშია, ანუ რა ფასსაც გეტყვით იმ ფასში გარედან მთლიანად დამთავრდება თავისი გადახურვით და გარედან თავისი შეღებვით ყველაფრით. უბრალოდ შიგნით იქნება შავი კარკასი ტიხრების გარეშე, რომ თქვენ გემოზე გააკეთოთ. რაც შეეხება ფართობს, სახლი არის 90 კვადრატული და სახლის გარდა 560 კვადრატი ეზო აქვს რა. ჯამში ანუ გამოდის 640 კვადრატული. აი ძალიან მაგარი ადგილია, ანუ წარმოიდგინეთ თან ხართ პირდაპირ დაბაში, ანუ ყველაფერი წყვეტილი გაქვთ, ბანკები, მაღაზიები, ბაზარი, აბსოლუტურად ყველაფერი და თან ხართ მთაში. მაღალმთიანი სტატუსი აქვს, აქ შეღავათებია დენზე, გაზზე, უფრო მაღალი პენსია. კიდე გავმეორდები, რომ გზაზეა პირდაპირ ასფალტიან გზაზე და აი ხედები, ჰაერი, ნუ ხო კიდე რა უნდა მეთქვა, კიდე კაი გამახსენდა, აქედან სამ წუთში ჩადიხარ მდინარე არაგვზე რა, ანუ იდეალური ადგილია, რომ ზაფხულზე ამოხვიდე, დაისვენო, მდინარეში ჩახვიდე, იბანაო, გინდა ცითევზაო და აი ეს მთები კიდე ეს გამოვაჩინოთ, აი რა. აი ეს ტყეც გამოვაჩინოთ, მოდი რა. მოდი. აი სახლის მარჯვენა მხრიდან ნახეთ როგორი ნაძვნარი ტყე აქვს, მთა მოდგმული, ესე. აი ძალიან მაგარი ხე, ყველა მხრიდან არის ძალიან მაგარი რა. ხო და აი მარცხენა მხრიდან კიდე აი პირდაპირ შეგიძლიათ გამოხვიდეთ, აი შეხვიდეთ ტყეში და ისადილოთ რა, პიკნიკი მოაწყოთ ბავშვებისთვის, ანუ სივრცეა, რომ ვთქვათ, ისეირნონ, რა ვიცი, ითამაშონ, მოკლედ არ შეგეშინდება არაფერს რა. და აი ძალიან მაგარი ადგილია რა, ძალიან მაგრად ნაშენები, გულიანად ნაკეთები სახლია. ფასი რაც შეეხება 60,000 დოლარია და მე თუ მკითხავთ, არის მისაღები და რეალური ფასი, იმიტომ რომ სახლი არის ძალიან მაგარი ნაშენები, აი ძალიან კაპიტალური გაკეთებული, თანაც ამ ფასში დასრულდება გარედან მთლიანად. და ეზოც საკმარისი აქვს და კომუნიკაციები გზა ყველაფერი რა და რაც ყველაზე მთავარია, თბილისომდან აქამდე გინდა მაქსიმუმ ნახევარი საათი. ნახევარ საათში აქ ხარ რა. აი ძალიან ახლოა თბილისთან. აი ეს ამბები მოკლედ დანარჩენი ადგილზე მობრძანდით, ნახეთ, დამირეკეთ, რა.